მოგესალმებით მეგობრებო, მივესალმები მთელს ემიგრანტოს უფალმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ თითოეულ თქვენთაგანი. ძალიან გულდასაწყვეტია ის საქმე და თემა, რასაც ეხლა ჩავწერ ვიდეო მიმართვაში. ძალიან ბევრი თქვენთაგანი პატივს მცემ, ძალიან ბევრმა თქვენთაგანმა იცის ჩემი საქმიანობის შესახებ, თუ როგორ მუშაობ, როგორ გულით ვეკიდები საქმეს. ძალიან ბევრი თქვენთაგანი თანამშრომლობს, რითვისაც მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ერთ-ერთი ქალბატონის საქმე უნდა მოგიყვეთ, ანუ მთლიანობაში უკვე მე ისეც გაერკვევით რა თემაზე მინდა საუბარი. ერთ-ერთმა ქალბატონმა შემეხმიანა დაახლოებით ივნისი თუ ივლისის თვე იყო, არ ვიცი, ძალიან ეთყობოდა ისეც ხმაშიც და საუბარშიც, რომ ცოტა ეკონომიკურ სიდიხვჭირეს განიცდიდა საქართველოში, რა თქმა უნდა, ჩასული იყო თურქეთის რესპუბლიკაში, ქალაქ სტამბოლში, რა თქმა უნდა. და აპირებდა ჩემთან თანამშრომლობას, რა თქმა უნდა, იშოვა ოჯახი, მუშაობა, მოეწონა რა თქმა უნდა პირობებიც, ხელფასიც და განმიმარტა რომ გიორგი, თქვენ მუშაობის პრინციპი ვიცი, ჩემი მეგობრებზე განაკეთები გაქვთ ძალიან ბევრი საქმე ვიცი, ანუ ზედმეტი ეჭვის შეტანის საბაბი არ მაქვს და მინდა თქვენთან ვითანამშრომლო, ან გავაკეთო თურმა, ან ჩალიშმა, რა თქმა უნდა, პატრონთან შეთანხმებით. პატრონს როცა განუმარტა რომ არის ესეთი პიროვნება, რა თქმა უნდა, როცა მომმართავთ იქამდე უკვე თქვენ პატრონებზე ახსნილი უნდა გქონდეთ, რომ მე ვინ ვარ და რას ვაკეთებ, იმიტომ რომ იცით თურქეთის რესპუბლიკაში არის მომენტი და ამ ბოლო პერიოდში ესეთი ცუდი რაღაცები ხდება, რომ ძმამ ძმის ნდობა დაკარგა. თავიდან უნდა წარუდგინოთ ჩემი თავი, რა თქმა უნდა, ჩემთან თანამშრომლობას თუ გადაწყვიტავთ და მას შემდეგ, რა თქმა უნდა, გადაწყვიტავენ თქვენი დამსაქმებლები, ანუ პატრონები. განუცხადა ჩემს შესახებ ყველაფერი და მას უთქვია, რომ მე მყავს ჩემი ბუღალტერი, რომელმაც იცის საქმე ხუთიანზე და გავაკეთებთ ჩვენ, ანუ დაიწყეს ბინადრობა. ის ბინადრობა არის, რა თქმა უნდა, იცით, რომ ძველი ბინადრობები, ანუ ოთურმაიზინები აღარ არის, ანუ მთელ სახელმწიფოში მიდის პირველად ნოტარიუსში, დგება დოკუმენტები, ხელისმოწერები, ასევე გოჩიდარესშიც უკვე მიყვებათ, მარტო მისვლა უკვე არ არსებობს ესეთი, რომ და იქ გარანტიას აძლევს სახელმწიფოს ეუბნება და ხდება გარანტორი, რომ მე ამ ქალბატონზე მინდა ბინადრობის მიღება მაქსიმუმ 6 თვიანს იძლევიან, რა თქმა უნდა, ეს არ არის წავალ, მოვალ, ვიქნები, მერე გავაგრძელებ, ისეთი ბინადრობა არ არის, ანუ მინდა რომ ავუღო პირველად ოთურმაიზინი 6 თვიანი და მერე გადავიყვანო ჩალიშმაზე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ სამთვიანით ხართ შესული, თუ თავიდან ბინადრობას არ აიღებთ, პირდაპირ ჩალიშმას ვერ გააკეთებთ. მხოლოდ შესაძლებელია, რომ თქვათ, ნახოთ სამუშაო, ან უკვე იცნობთ ადამიანებს, როცა გამასაუბრებთ, არ ვიცი, საქართველოში წამოხვიდეთ და საკონსულოს მეშვეობით გავაკეთოთ ჩალიშმა იზინი. გავაგრძელო მინდა ამ ქალბატონის მაგალითზე საუბარი და მიხვდეთ, რომ საერთოდ რაზე ვსაუბრობ დღეს, რა ვიდეო მიმართვას ვწერ, გავუკეთებიათ ყველაფერი, რა თქმა უნდა, ყველა ამ დროს არის ყველა ნიუანსი გასათვალისწინებელი, ჭვრეტი რომ თუ რა შედეგები იქნება. იცით რომ ამ 6 თვიან ბინადრობას ცოტა მეტი დრო ჭირდება, მეტი დოკუმენტები ჭირდება, პატრონისგან მეტი ყურადღება ჭირდება, მათ ჩაუბარებიათ მიგრაციის სამსახური პირდაპირ იდარებს, იქ ზედმეტს არ გეუბნებიან, მოვა, არ მოვა, ბიუჯეტში ფული შედის, რა თქმა უნდა, გაუკეთებიათ, დაალოდებიათ 2 თუ 2 თვენახევარი და მოსულა უარი, ეს ქალბატონი უკვე არის ქაჩაკი. ქაჩაკის შემთხვევაში იცით რომ უკვე ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, კი ბატონო, აფი დაშვებულია, შეწყალება დაშვებულია, ოღონდ ერთი უარის მოსვლიდან 6 თვე უნდა იყოს გასული, რომ გააკეთო ახალი განაცხადი, თუ გინდა იყო ქაჩაკი, თუ გინდა არა ქაჩაკი, რომ ისარგებლო აფით, ამაზე ბევრჯერ მისაუბრია, ამიტომ ეს ქალბატონი ძალიან მეწოდება, მაგრამ არის გამოსავალი და რა თქმა უნდა დღის განმავლობაში დამიკავშირდება, ალბათ პატრონი გადაეცა კიდევ ჩემი ნომერი და ახლა ნამდვილად შეიძლება დაუჯეროს პატრონმა, დამიკავშირდება და მე ამ ქალბატონს, რა თქმა უნდა, კანონმდებლობისთან შესაბამისობაში, ანუ მის საქმეს გამოვასწორებ ყველანაირად, პასუხისმგებლობას ვიღებ. რა მინდოდა მე თქვა, ანუ კარგად გაითვალისწინეთ დანიშმანნიკებს, ანუ მომსახურე ოფისებს. მოდიში თქვენთან სრული ამ სიტყვის ნიშნულობას საერთოდ არ აინტერესებდა შედეგი. ბევრი ყველაზე არ ვსაუბრობ, 60-70%
მარტო დაინტერესებულია თანხით. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როცა სამთვიანით შედიხარ, თუ პატრონს არ უნდა რომ გამოგიშვას და არ უნდა რომ საქართველოში ხო ვთქვა 10 და 15 დღე, ამ შემთხვევაში კი ბატონო, ბინადრობას მე გირჩევთ, ოღონდ ბინადრობის წინააღმდეგი ვარ. ეს ისეთი ბინადრობა არ არის ქალბატონებო და ბატონებო, რომელიც ბევრს გონია რომ ავიღებ, ან ჩალიშმაზე არ გადავალ, ან საერთოდ წავალ, ან პატრონი პასუხისგებელი არ იქნება. ეს ისეთი ბინადრობა ხელს აწერთ, რომ აუცილებლად გადავალ ჩალიშმაზე. სხვა დანიშნულება ამ ოთურმას არ აქვს, გაითვალისწინეთ და სახელმწიფოს ვერ მოატყუებთ ესეც გაითვალისწინეთ. ამიტომ მე ყოველთვის ვთავაზობ ადამიანებს, როცა ხართ შესული თქვენი სამთვიანით, ბინადრობაზე მით უმეტეს ხარჯავთ ორმაგ თანხებს, ანუ პატრონებსაც რომ აუხსნათ და გაიგონ, ბევრჯერ მითქმია და მერე დაზარალებული რომ გამოდიხართ, მერე მეხმიანებით, მე უკვე ზოგჯერ არის ისეთი მომენტები, რომ მეც უძლური ვარ კანონმდებლობასთან შესაბამისობაში და რამეს ვერ ვაკეთებ. ანუ ბინადრობის შემთხვევაში მე არასდროს არ გირჩევთ, როცა ხართ შესული სამთვიანით, მე ჩემი რჩევა არის პირდაპირ დაელაპარაკოთ პატრონს და შევადგინოთ დოკუმენტები, პირდაპირ ჩალიშმის დოკუმენტები და საქართველოში წამოხვიდეთ და ჩააბაროთ საკონსულოში და დაელოდოთ პასუხს. ასევე შემიძლია ესეც რომ ჩამოსვლამდე მე გავამზადო სულ ყველაფერი, თქვენ ჩამოხვიდეთ და მაქსიმუმ 2 დღეში შევიტანოთ დოკუმენტები საკონსულოში, ყველაფერი მზად იქნება 100%-იანით და ისევ გაბრუნდეთ, რა თქმა უნდა, თქვენი 3 თვის ჩარჩოში თუ ჩაეტევით, თუ ახალად დაიწყებთ, მაგალითად 1 თვით შესული ხართ, 1 თვის შესული ხართ, უпроსტორად ხართ სამთვიანით, პატრონს დაელაპარაკებით, მე პატრონს თუ გადაცემთ ჩემ ნომერს და დამელაპარაკები, მე სწორ გზას ვუჩვენებ უბრალოდ, ვეტყვი ასე, მაგალითად გახარჯული გაქვთ 1 თვე, დარჩენილი გაქვთ 2 თვე. ბევრ პატრონს უჭირს თქვა, ზოგი მეუბნება რომ ჩვილი ბავშვი მყავს, ვერ გამოუშვებ 10-20 დღეთ, ვერ დავტევ საქართველოში. ამ შემთხვევაში მე უკვე რომ თანამშრომლობას ვიწყებ, სულ ყველაფერს ვამზადებ, მაქსიმუმ 2 დღე ჩამოსვლის დღიდან 2 დღე გაჩერდეთ, ჩააბაროთ დოკუმენტები და ისევ გაბრუნდეთ. ოღონდ იმ 2 თვის თქვენი დარჩენილი 2 თვის ჩარჩოში უნდა ჩაედიოთ. იქამდე რა თქმა უნდა პასუხი მოდის ჩალიშმეიზინის. ამ შემთხვევაში იცით რომ უკვე ჩალიშმეიზინი გარანტირებულია, ჩალიშმეიზინი უმეტესად დამოკიდებულია ბევრ ნიუანსებზე, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაზე პირველი არის პატრონის ანუ დამსაქმებლის შემოსავლები. რატომ არ ვურჩევ ბინადრობას? ანუ ბევრს გონია რომ მე სხვანაირად ვაკეთებ საქმეს, მე არ ვურჩევ და ასე თურმე შესაძლებელი. კი ბატონო, შესაძლებელია, მაგრამ ბინადრობის შემთხვევაში ჯერ რისკები იცით, მიგრაციის სამსახურის რისკები, რამდენჯერ 2017-ში, 2018-ში, რამდენჯერ დოსია გაგვიმზადებინა, ბევრი მომხმარებლები ყავდა მაშინ, მივსულვართ გიოჩიდარესის კარებამდე და იქიდან გამოგვიშვეს რომ ავგზავნეთ, აღარ ვიძლევით. ხო გამიგეთ? ამიტომ როცა იწყებთ ბინადრობას სამთვიანით შესული რომ ხართ, მე მაინც გარწმუნებთ და პატრონებსაც ვარწმუნებ, მაგრამ ბევრი პატრონი ცდება. ამას დანიშნულიკებიც არ გეუბნებათ, იწყებთ ბინადრობის გაკეთებას. ბინადრობის გაკეთება დაახლოებით, მაგალითად, ავიღოთ 50 წლამდე ქალბატონი, ყველაფერი ხარჯიან, დაზღვევიან, გადასახადიან, ნოტარიუსიან, ყველაფრიანად დაახლოებით შეიძლება 20-25,000 ლირამდე დაჯდეს. ამას პლუს უცებ პასუხი არ ჯერ რანდევუ უცებ არ მოდის. მარტო არ კეთდება, პატრონის გარეშე არ კეთდება და ოჯახში უნდა მუშაობდეთ, რა თქმა უნდა, ბავშვის, მოხუცის ან ავადმყოფის მოვლელად სხვა გამოურიცხოთ. გავაკეთეთ მაგალითისთვის გააკეთა პატრონმა ჯერ 15 და 20 დღე რანდევუ არ მოდის. გავთქვათ შესული ხართ 1 თვე ან თვენახევარი. ამ თვენახევარს უკვე დღეები ემატება, უკვე თქვენი 90 დღე ფაქტიურად იწურება, ხო? 15 დღის შემდეგ მიდით გიოჩიდარესში, თუ სრულად გაქვთ, რა თქმა უნდა, ახლა ჩემთან ვინც თანამშრომლობს, მე საერთოდ თავიდან ბოლომდე ისე ვაკეთებ დოკუმენტებს, რომ უკან არ გამოვაბრუნონ. ძალიან ბევრ თქვენთაგან სრულად არ აქვს. მიდიან გიოჩიდარესში პატრონთან ერთად, დამსაქმებელთან ერთად, ჯდომი იქ მემური ოფიცერი ეუბნება, რომ ეს დოკუმენტი არის ექსიკიანო ნაკლები და მომიტანეთ ესაც. მერე პატრონი ზოგი ამერიკაში მიდის, ზოგი მუშაობს, 5 დღის მერე მივიდნენ, 10 დღის მერე გაამზადეს, მაგალითად მიდით, თქვენი დღეები ამასობაში უკვე იწურება. ანუ თქვენი ვიზა აღარ გრჩებათ ხელში, ხო?
კარგი, თქვათ 20-25 დღე სულ გავიდა, ან ერთი თვე გავიდა და ჩააბარეთ ბოლოს და ბოლოს. რა მოხდა? ერთი თვე უკვე თურქეთში ყავით შესული, დარჩენილი გქონდათ 2 თვე. იმ 2 თვიდან მოაკდა კიდევ ერთი თვე, რა დაგჭათ? 1 თვე. იცით რომ ძალიან ამ ბოლოს ძალიან დატვირთულად მუშაობს მიგრაციის სამსახურიც ამ აფრიდან გამომდინარე და ჩალიშმა ბაქანიც, ანუ სამუშაო უფლების ის განყოფილება ვთქვათ პირობითად. გაქვთ ერთი თვე. ჩაბარების დღიდან უცებ პასუხი არ მოდის, 2 და 2 თვე ნახევარიც კი უნდა. 2 თვე ნახევარის განმავლობაში თქვენ უკვე თვენახევრის ქაჩაკი ხართ. ანუ ბევრს გონია რომ მე ჩაბარებული როცა მაქვს დოკუმენტები და უარი მომივა, იმ დღიდან ვარ კაჩაკი. იმ დღიდან კი არ ხართ ბატონებო და ქალბატონებო კაჩაკი. თქვენ ხართ კაჩაკი, როცა თქვენი 90 დღე, ანუ თქვენი კუთვნილი ვიზა ამოიწურებათ, ბევრი ძალიან ცდება და ბევრს გონია რომ თქვათ 2 თვე ნახევარი ველოდე, უარი მომივიდა, უარი მოდის რა თქმა უნდა არასწორად გაკეთებულ დოკუმენტებზე და არასწორად საქმით გაკეთება საერთოდ, გაკეთებით უпростоრად. და ბევრს გონია რომ დღეს მოვიდა მესიჯი, სხვათა შორის მესიჯებიც არ მოდის, ან ხელხაზე უნდა დაერეკო, ან თვითონ უნდა მიხვიდე. თავი ადრე იყო რომ მიხვიდოდი და პირდაპირ შესვლის უფლებას გაძლევდნენ, ეხლა არის რომ რამდენი უნდა გააკეთო ედევლეთიდან და ისე მიხვიდე, თქვენ თუ ედევლეთი არ გაქვთ, მაშინ პატრონმა უნდა აიღოს და ანუ პატრონი რა თქმა უნდა დამსაქმებელი, მან უნდა მივიდეს რანდევუს აღებას სტამბულის მასშტაბით, ანუ რანდევუ ნიშნავს ჯავშანს. ჩვეულებრივად რაიმე რომ დაგჭირდეს მიგრაციის სამსახურში, რანდევუ თუ ედევლეთიდან არ აიღეთ, ისე არ შეგიშვებენ. რა თქმა უნდა ამაშობაში გავიდა დროები, კაჩაკი დარჩით. თქვენ გონიათ რომ მესიჯის მოსვლიდან ვარ კაჩაკი, არადა უკვე თვენახევრის 2 თვის შეიძლება კაჩაკი იყოთ და შემდეგ რა ხდება, რომ თქვენი საქმე საერთოდ გაფუჭებულია. ადრე იყო ჯარიმას გადაიხდიდით, გადმოხვიდოდით, სამუშაო უფლებას გამოგატანდა პატრონი და შესვლა შეიძლებოდა. ეხლა ასე აღარა. თხოვნა მაქვს ადამიანური, დედაშვილური, დაძმური, არ ვიცი, ნუ გააკეთებთ ჩემთან ბატონებო და ქალბატონებო. მე ისეც ბევრს გონია რომ გიორგი თქვათ იმ პირობას გვიყენებს, გინდა არ გინდა ჩემთან გააკეთებთ, მე არ განვიცდი ქალბატონებო და ბატონებო კლიენტების ნაკლებობას, რა თქმა უნდა ძველი სამუშაო და მუშაობები თურქეთის მიმართულებით, ოთურმებით, ჩალიშმებით აღარ არის, იცით, ყველა თქვენთაგანო ბევრი გადაიხვეწა ევროპის ქვეყნებში ლირის გაუფასურების გამო, მაგრამ აქეთ უკვე დამემატა თარგმნელობითი საქმე და დამერწმუნეთ რომ თარგმნელობითი საქმეზე საერთოდ გადატვირთულად მუშაობ, შეიძლება დილის 6 საათსაც ავდგე და მიუჯდე კომპიუტერს რომ საქმე გავაკეთო. ამიტომ სწორად განსაზღვრეთ, სწორად გააკეთეთ და მოერიდეთ კაჩაკობას, დაარწმუნეთ პატრონები, რომ სწორ გზაზე დადგენ და გააკეთონ სწორად ყველა, იმიტომ რომ ძველი თურქეთი და ძველი თურქეთის კანონები არ არის. ეს უნდა მეთქვა, მე არასდროს როცა მირეკავთ, არ გირჩევთ ბინადრობის გაკეთებას. ანუ ერთმა ქალბატონმა ის მითხრა, რომ ბინადრობაზე ალბათო ბევრი არ გრჩებაო და ამიტომ ურჩევ ყველას რომ ჩამოვიდნენ საქართველოშიო. ანუ ბინადრობაზეც რომც მოგემსახუროთ, მაინც მომსახურება თანხა უნდა ავიღო, ჩალიშმაზე კიდევ ცალკე თანხა უნდა ავიღო. ამას და ამაზე მეც აკეთებენ სხვადასხვა დანიშმანლიკები. ჯერ ბინადრობაზე გართმევენ თანხებს, შეიძლება წინასწარაც იცოდენ რომ საქმე არ გამოვიდოს და არ ამბობენ, ანუ ოთურმის საქმეზე პატრონმა დაურეკა და პირობითად გეუბნებით გამოართვა 5000, უფლისწყალობით მოვიდა თანხმობა, იცით რომ თანხმობა როცა მოდის ბინადრობა და კარტა მოდის, ეგრევე მიგრაციის სამსახური ეგრევე რეკავს ან პატრონის ნომერზე, ან თქვენ ნომერზე, რომ რას აკეთებთ თქვენ, ხელი გაქვთ მოწერილი რომ ეგრევე უნდა გადახვიდეთ ჩალიშმაზე. მასე ერთმა პატრონმა საერთოდ არ მიაქცია ყურადღება, ჩემთან მქონდა სხვათა შორის გაკეთებული, უთხარი რომ ბატონო ეს ისეთი ოთურმა არ არის რომ რაიმე არ მიაქციო ყურადღება, 10 დღის განმავლობაში აუცილებლად უნდა გადავიდეთ ჩალიშმაზე თქო და საერთოდ ყურადღება არ მიაქცია და 15-20 დღის მერე მეუბნება რომ დაუბრუნდი ამერიკიდან არ მეცალა გიორგი, კი ბატონო სამჯერ შევახსენეთ ამ სხვათა შორის და დაგვეწყო უნდა ჩალიშმა გავამზადეთ ყველაფერი, შევედით სისტემაში და რა მოხდა რომ მიგრაციის სამსახურს ანუ გიოჩედარის უკვე გაუქმებული ქონდა კარტა, ქალბატონის კარტა. თვითონ მიგრაციის სამსახურსაც დაურეკია პატრონზე და გაუფრთხილებია რომ თქვენ მიიღეთ კარტა, თქვენ გაქვთ დადებული პირობა რომ ამ ოთურმიდან გადახვალთ აუცილებლად ჩალიშმაზე. კი ბატონო, ამას უთქვი, ამას უარი არ უთქვია, მაგრამ
თქვათ, როგორც მე მითხრა ისე გავაკეთებ, ეხლა მე ყოველ წუთში და ყოველ წამში ვერ შევახსენებ ადამიანს, რა თქმა უნდა, და როცა დააპირა და როცა უკვე თავისი საქმეები მოითავა არხეინად, უკვე ქალბატონი ქაჩაკი იყო და სამუშაო უფლების გაკეთება ვეღარ მოახერხეთ. ამიტომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, თურქეთის რესპუბლიკა და მათი კანონები და თავისი ეს მიგრაციის სამსახურის კანონები ძველებურად აღარ არის. უნდა დაფიქრდეთ, უნდა დაწონოთ და ისე გააკეთოთ საქმე. ერიდეთ ქაჩაკობას, ეს მინდა მეთქვა, უფალმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ